მეგობრებო, რომ გაჩვენდი რომ ვაწლის წინ ჩემს მიერ ქართველ ხალხზე მიცემული დაპირება შესრულებულია. დადგა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური აღსასრული. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში გაკეთებული დასკვნით ბიძინა ივანიშვილი სავსებით სამართლიანად მიჩნეულია პრეზიდენტ პუტინის თანამოაზრედ, საქართველოს დესტაბილიზატორად და სანქციების კანდიდატად. მე მიმართავ ოცნების მხარდამჭერებს. ძვირფასო მეგობრებო, თქვენს არჩევნებზე მისვლას ივანიშვილის მხარდასაჭერად არავითარი აზრი აღარ აქვს. ჩადეგით საქართველოსათვის მებრძოლთა რიგებში. ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას იმისათვის, რომ არჩევნებამდე დაიბლოკოს ოლიგარქის ყველა საბანკო ანგარიში, რათა ის არ იქნას გამოყენებული კლავ ბოროტად, ხოლო ხელისუფლების შეცვლის შემდგომ ეს მოპარული მილიარდები დაუბრუნდება მის უდიდებულესობა ჩვენს ხალხს. გილოცავთ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ყველაზე კრიტიკულ დროს გადაგვეფარა ამერიკის შეერთებული შტატები, ჩვენი მოკავშირე, და ეს არ უნდა დაივიწყოს არც თანამედროვე და არც მომავალმა თაობებმა. როგორც წესი, აზია, აფრიკა, ლათინური ამერიკის ქვეყნებში ხელისუფლებისა და ხალხის დაპირისპირებისას ძირითადად მთავრობების, ანუ გაბატონებული ელიტების მხარეზე დგებიან, თუ არ არის ქვეყანაში დემოკრატიის პოტენციალი, არ არის საზოგადოება მიჩნეული მაღალ ფორმირება და მოვლენად. და დღეს საქართველოში ასეთი დაპირისპირების დროს მსოფლიოს ზე სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატები დადგა ქართველი ხალხის გვერდზე, რადგან სწორედ ქართველი ხალხი მიაჩნია მსოფლიოს მთავარ სუბიექტად ქართული სახელმწიფოებრიობისა და არა ოლიგარქია, ან მართველი ელიტები, ან ვიღაცა კუდაბზიკები. ეს არის ისტორიული შეფასება და დაფასება ჩვენი ხალხისა ყველაფერთან ერთად. მე კიდევ ერთხელ უდიდეს მადლობას უცხადებ ყველა კონგრესმენს, ყველა სენატორს, ვინც აი ამ მძიმე თვეებში იდგა ჩვენი ქვეყნის გვერდით. განსაკუთრებით გამოუყოფ სენატორ კრუს, რომელმაც აი შეიტანა ეს ისტორიული წერილი ამას წინათ ამერიკის მთავრობაში ბიძინა ივანიშვილის მიმართ სანქცირებაზე, რაც პრაქტიკულად გახდა დღევანდელი აი ამ მნიშვნელოვანი ისტორიული დღის საფუძველი გაგრძელება და დაგურგვინება. თუმცა დაგურგვინება რა თქმა უნდა კიდევ წინ არის, რადგანაც ჩვენ გველოდება არჩევნები და ჩვენ გველოდება წინააღმდეგობა კრემლის და ოლიგარქიისა ერთად. თუმცა ვიმეორებ, ამ დასკვნაში კრემლის მიმართ სანქციებზია საუბარი და სწორედ ამ სანქციების კონტექსტშია ბიძინა ივანიშვილის სახე გამოჩენებული. როდესაც 8 წლის უკან მე პირველად ჩავიტანე კრიმინალური დოსიე ბიძინა ივანიშვილის ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესსა და სენატში, ბევრს არ ეჯერა არც აქ და არც იქ, რომ რეალური გახდებოდა მის მიმართ სანქციებისა და ამგვარი საერთაშორისო ზეწოლის ბერკეტები. ეს გახდა რეალური. გახდა რეალური იმიტომ, რომ ქართველმა ხალხმა დაიჭირა სწორი პოზიცია, ქართველმა ხალხმა გამოაცხადა დაუმორჩილებლობა, ქართველმა ახალგაზრდებმა აჩვენეს თავგანწირვის უპრეცედენტო მაგალითი 20 ივნისის ღამეს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გახდა დამაგურგვინებელი, რომელ მოსავალსაც, ნაყოფსაც კარგი გაგებით ვიმკით და უკეთეს მოიმკით, იმიტომ რომ საქართველოს უწერია ძალიან მაღალი პარამეტრების განვითარება, ძალიან დიდი წინსვლა და ეს პატარა შემაფერხებელი კაშხალი, რომელიც ამოგვიშენეს, იქნება გადანგრეული ძალიან მალე, გადანგრეული ქართული ხალხის ენერგიითა და ჩვენი ერთიანობით. ამავე დასკვნაში აღსანიშნავია, რომ ამერიკის ძირითად მტრებად მოხსენებული არიან რუსეთი, ჩინეთი, ირანი და საქართველოს დე-ფაქტო ლიდერი პერსონალურად და არა საქართველო, არა ქვეყანა, არა საზოგადოება. ესაც ასე ვთქვათ ხაზგასასმელი მომენტია იმისათვის, რომ სწორად შევაფასოთ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირეობა, მეგობრობა და მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის მიერ ჩადენილი ქმედებები საშინაო და საერთაშორისო არენაზე, დაწყებული ანგოლაში რუსული იარაღის მილიარდობით გაყიდვიდან და იქ მილიონიანი მსხვერპლიდან, გაგრძელებული საქართველოში მოღვაწეობით ბრჭყალებში, რაც დაკავშირებულია იარაღის კონტრაბანდა, ნარკოტრანზიტი, პოლიტიკის უზურპაცია,
ბიზნესის მონოპოლიზაცია, ეროვნული სიმდიდრეების მითვისება, კორუფცია, ნეპოტიზმი, სახელმწიფოს გაუქმება. ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი და უპატიებელი ცოდვები პოლიტიკურად, ზნეობრივად, სამართლებრივად და ჩვენ წინ გველოდება ძალიან საინტერესო გამოძიება, მათ შორის წმინდა იურიდიული პროცესუალური გაგებით, ჩვენ წინ გველოდება უაღრესად საინტერესო სიახლეები და ზოგჯერ გულის გამხეთკიც იმ ბოროტებებზე, რას ტრიალებდა სოლოლაკის სასახლეში 8 წლის მანძილზე, მაგრამ ქართული ხალხი მაგარია, ყველაფერს გაუძლებს და ყველა მტერს მოვინელებთ, შინაურს და გარეულს. Madam. Pauzu chek. Kadrebi. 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 ეხლა რომელ რიგებში იქნება ბატონი სააკაშვილი ბრძოლისა, ეს მისი გადასაწყვეტია და რეალობის შესაფასებელი კრიტერიუმი. მაგრამ მთელი მსოფლიოა ბიძინევენიშვილის წინამდებ და ეხლა რატო იქნება ეს პიროვნება არა ამ რიგებში, სადაც ვიმეორებ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესზე და სენატზე დგას. იმა რამდენად უფლება მოსილია რომ სხვა ქვეყნის საჯარო თანამდებობაზე მყოფი ჩვენს ქვეყნის პოლიტიკურ მოვლენებში ჩაიგდოს და ამ კუთხით რომ წინაპანზე იბრძოლოს მისიასთან რამდენად ახსამის მიმართულებით ყველაფერად გაიმართლებს ის ყველაფერი რაც ხდება მოხდა და მოხდება არის ოლიგარქ ივანიშვილის შემოქმედება მან გამოიწვია დანაშაულებრივი პოლიტიკით ყველა ის პროცესი რის თაობაზეც დღეს საუბრობთ და რაზეც კითხვა პასუხი გვაქვს ეს არ არის არავის ბრალი გარდა იმ შულის. მაგრამ მასალათ უნდა უდება აქვს მას როგორც ასეთი და თქვენი ფალიცინებთ მის ამ მიდგომას თუნდაც რომ ასეთ მოწინავე დაქტურად ჩაერთოს ჩვენ უხაფის პოლიტიკურ მოვლენებს. დღეს ყველა ვალდებული ვართ. ქართველიც, ჩვენ უცხოელი მეგობრებიც და მთელი მსოფლიოც ავგაოთ პირისგან მიწისა ოლიგარქიული რეჟიმი საქართველოში. ამიტომ აქ ყველას აქტიურობას და ჩართვას მივესალმებით, თუმცა რა თქმა უნდა, პასუხისგებლობის პარამეტრები სხვადასხვა და ამის თავზე უექნება, როცა ამ რეჟიმს მოიცილებთ, მერე საუბარი. ჩვენზეც და ყველას მიმართ. კადრები ხო?